Ეს მონაცემები საშუალებას მოგცემს, რომ დინამიკაში დავინახოთ ამ წლების განმავლობაში, რამდენად გაიზარდა, შემცირდა სხვადასხვა სერვისებისადმი ხელმისაწვდომობა და რამდენად გაიზარდა ან შემცირდა მოსახლეობის კმაყოფილება ამა თუ იმ სერვისით სხვადასხვა პარამეტრის მიხედვით. Ასევე კვლევის ფარგლებში შევისწავლეთ ადგილობრივი ხელისუფლებისადმი დროობა, მიმართვიანობა, მათი საქმიანობით კმაყოფილება, მათი კომუნიკაციის ეფექტურობა ადგილობრივ მოსახლეობასთან. Sau mi le pas patru, sunt